ამ მრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიაში მორიგ სტომაზე ამ მრჩეველთა სიების დაზუსტების მეორე ეტაპის მიმდინარეობის შესახებ ვისაუბრეს. კომისიის თავმჯდომარის მამუკა კასტაძის თქმით, პროგრამა კარდაკარი კიდევ ორ კვირას გაგრძელდება. პროგრამის ფარგლებში ამ მრჩევლის მეშვეობით უზუსტობების გამოსწორება ხორციელდება. რულად არ დამთავრებულა სიების დაზუსტების პროცესი და იგი გაგრძელდა 1 აგვისტოდან 1 სექტემბრამდე მეთოდით ამ მრჩევლიდან სიამდე. ანუ მას შემდეგ რაც ჩვენ უკვე განვაახლეთ სია, დავაზუსტეთ სია, როგორც უკვე გითხარით და არაერთის აღმინიშნავს 1.1 მილიონზე მეტი დაზუსტება განვახორციელეთ, რომელთაგან 900 მილიონზე მეტი აისახა ამ მრჩევლთა ერთიან სიაში.